პირველი ივნის ტრიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლემ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გამართა. Მასში მონაწილეობა სასახლის ყველა შემოქმედებითმა ვოკალურმა და ცეკვის ანსამბლმა მიიღო. Ბავშვთა და ქალთა ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა სიჭაბუკე მანდილმა და ბიჭებმა არაერთი ქართული ცეკვა წარუდგინეს მაყურებელს. Კონცერტზე ახალი რეპერტუარის წარსგნენ იმედის ბავშვთა ვოკალური ანსამბლი. Ანაბანას პატარა მომღერლებმა კი თავიანთი თანატოლებისათვის რამდენიმე საბავშვო სიმღერა იმღერეს. Ამ დღეს სცენა დაეთმოთ ასევე სასახლესთან არსებულ ბასტი ბუბუს ბავშვებს. Ღონისძიებას მშობლებთან ერთად უამრავი პატარა დაესწრო. Კონცერტს დაესწრო ასევე ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გოდერძი ცნობილაძე და კოალიცია ქართული ოცნების გამგებლობის კანდიდატი რობიზონ გვენეტაძე, რომელმაც იქ მყოფ ყველა ბავშვს 1 ივნისის სცენიდან მიულოცა. ღონისძიება სასახლის სასწავლო ნაწილის გამგეს მადონა ესებუას მიჰყავდა. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ტყიბულში ვესწრები. Ამ საზეიმო დღეს, რასაც ქვია ბავშვთა დაცვის დღე, ნამდვილად ლამაზი საღამო მოაწყო დღეს მოსწავლეთა სასახლის დირექციამ. Ცოტა ამით მარ გაგვიმართლა, მაგრამ ზეიმს ამით არაფერი არ დაკლებია. Მე კიდევ ერთხელ დავწმინდი, რომ ტყიბული მართლაც დიდი ტრადიციების ქალაქია, კულტურის მხრივ. Სოხიშვილებს ცვლა ეზრდებათ, ძალიან მაღალი კლასის შესრულება იყო და თუ ამდენი თვალხატულა და ლამაზი ბავშვი იყო ტყიბულში, მე მჯერა რომ ტყიბულს გადაშენება არ უწერია. ძალიან მომეწონა დღევანდელი ღონისძიება, რადგან ბავშვები ბავშვთა დაცვის დღე არის და კარგი იყო, კარგი კონცერტი. Კარგი კონცერტი იყო, ძალიან მომეწონა, ბევრი ჩემი კლასელიც გამოდიოდა. Ვიცოდი ასეთი კონცერტი რო იქნებოდა, რადგან ბავშვთა დაცვის დღე არის. Კარგი ღონისძიება იყო. Ძალიან გავერთეთ. Ბავშვთა საერთაშორისო დღე პირველად 1950 წლის 1 ივნისს ჩატარდა, რის შემდეგაც ეს დღე ყოველწლიურად მრავალ ქვეყანაში აღინიშნება.